გურჯის ახალგაზრდობის საინიციატივო ჯგუფი უერთდება პეტიციას, პრეზიდენტის მხარდაჭერ პეტიციას. ჩვენ ვგმობთ ამ ხალხს, რომ პრეზიდენტი არ უნდა გადადგეს, რა თქმა უნდა ჩვენ ვუერთდებით ამ პეტიციას და ჩვენ ვაცხადებთ, რომ ეს არის ბატონ პუტინის განცხადება, რუსეთის პრეზიდენტის ოცნება და ჩვენ არა ვასრულებთ ამ ოცნებას. ახალგაზრდები ყოველთვის ვეძექით დემოკრატიის სადარაჯოზე და ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის ანტიდემოკრატიული ნაბიჯი. პრეზიდენტის ლეგიტიმურობა გრძელდება ოქტომბრამდე. თუ რაში ეს საქმე მოგახსენეთ, 2007 წელს პრეზიდენტი გადადგა ვადაზე ადრე და სწორედ ის ვადა 20 იანვრიდან ოქტომბრამდე უგრძელდება პრეზიდენტს და ეს ვადა არის ლეგიტიმური პრეზიდენტის მმართველობაში და ჩვენ ამას ვაღიარებთ. ასევე მოვუწოდებთ იმ ქართველებს, რომელიც ასრულებენ პუტინის ოცნებას და ის არ უნდა გადადგეს პრეზიდენტი, მოვუწოდებთ ცოტა თვალი გაახილონ, გამოიხედონ და დემოკრატიულ ნაბიჯებს ნუ დახევენ უკან. ჩვენი განცხადება მდგომარეობს იმაში, რომ პრეზიდენტი რა თქმა უნდა არ უნდა გადადგეს, დემოკრატიული ნაბიჯები არ უნდა შეფერხდეს საქართველოში და ვთვლით, რომ როგორც პარლამენტი მოუვიდა ხელისუფლებაში მშვიდობიანი გზით, ისე უნდა გადააბაროს პრეზიდენტმა მომავალ პრეზიდენტს თავისი მმართველობა. მე მიმართავ სრულიად საქართველოს, რომ ძალიან გთხოვთ მეგობრებო, პუტინის სურვილს ნუ აასრულებთ, გაახილეთ ფართოდ თვალები, გაახილეთ, გაიღვიძეთ. всё.